რუსთავში პარტია თავისუფალი საქართველოსთვის მაჟორიტარობის კანდიდატების წარადგენა გაიმართა. პარტიის ლიდერებმა სამომავლო გეგმებსა და საარჩევნო პროგრამაზე ისაუბრეს. თავისუფალი საქართველოს ლიდერმა კახაკუკავამ გამჭვირვალე საკრებულოს ეკოლოგიასა და იაფფასიანი მედიკამენტების შესახებ ისაუბრა. ასევე ყურადღება გაამახვილა რუსთავის როგორც სამრეწველო ქალაქის პერსპექტივაზე. Sonda saubari yap medikamentebze romelzets artserts sva partia arsaubrobs sonda saubari ekologiaze romelis rustavshi ari zalyan mzime romelzets sva partiebi ki saubroben ogon ranamusit ar vitsi imetoro rodesas titon iqden khelisplebashi mashinats igive mdgomareoba iqo ras dges aris es aris im konkretuli sakitkhebis chamonatvali romlis gadatsqvetat sakrebulos tu ar sheuzle qolsvas sheuzle ro ubizgos protses tsardgena moxta chveni majoritarobis kandidatis batoni kakhakukava partiis tavjdomareb zandeboda ak kalbatoni tamarguliashvili mesame ulkshi batoni tamazi მეექსოქში მე მეშვიდე ოლქის მაჟორიტარი გახლავართ ასევე სიის პირველი ნომერი ჩვენ შემუშავებული გვაქვს ასევე მრავალშვილიანების დახმარების პროექტი შეშემოპირების უსინათლოების და ასე შემდეგ ჩვენ ისედაც ვიხმარებოდი ტელევიზიის და იმის გარეშე მაგრამ ჩვენ გვინდა რომ უფრო ვრცლად გაიღო საკრებულოს კარები რომ მათი კომუნიკაციის საშუალების ერთადერთი წყარო არის ტელეფონი ინტერნეტი და ჩვენ გვინდა რომ ეს გახდეს უფასო ან ხელმისაწვდომი ისეთ ფასებში რომ ყველამ შეძლოს ასევე მათი ტრანსპორტირებისთვის და ასე შემდეგ